მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქიმერა, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი ნინისთან ერთად. Hello. დღეს ავიხდენთ ბავშვობის ოცნებას. ბავშვობაში სულ უყურებდა ხოლმე ანბოქსინგებს რომ აკეთებდნენ ვიღაცაები. სათამაშოების, სათამაშოების. ხო და მთელი ბავშვობა უნდოდა რომ თვითონაც გაეკეთებინა, ამიტომ ეს რომ გავიგე, წავედით ეგრევე მაღაზიაში ვიყიდეთ ყველაფერი და დღეს უნდა ავიხდინოთ ოცნება. იმედი მაქვს. დიდი ბოქსებიც გვაქვს ხა, ხო დიდები. კაი რაღაცები ამოვა და უკმაყოფილო არ დარჩები საბოლოოდ რა. ხო, ჯერ კიდევ დავიწყოთ ეგ. ჯერ დავიწყოთ პატარებით და შემდეგ უკვე გავალთ ბოლოში ყველაზე დიდებით, ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, ამან დაიწყო უკვე ანბოქსინგი. და არ დაგავიწყდეთ დააკომენტაროთ, რადგან ეს გვეხმარება არხის განვითარებაში. დაგვიწერეთ რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ და ასე შემდეგ. ბიჭების და გოგოების გვაქვს ნაყიდი, ნინი გოგოებისას გახსნის, მე ბიჭებისას. პირველი ამოგვივიდა რა? ესენი შეგვიძლია გვერდზე გადავყაროთ, მერე ავალაგებთ. კაი, პირველი არის ესეთი კები. საღეჭი რეზინი. ხო, სურათით. ბარემ სურათი ვნახოთ ჯერ. ესეთია ჩემი. ესეთია ჩემი. კები გავსინჯოთ? თუ იმდენი რაღაცა მოვიწამლებით. არ მოვიწამლებით, ზოგადად ამას ვუღეჭავდი მე ბავშვობაში, მაგრამ საჭმელები იქით გადავიდეთ ბავშვი, ძალიან ბევრი საჭმელი იქნება. იო, მე ამოვედი. შენ ამოხვედი? აა, აქ მე ამოვედი. მაგრამ ქერა არა ვარ. ნახოთ, აბა რა სათამაშო ამოგვივა ერთი. ძალიან საინტერესო ჩანს ჩემი. აა, კლიტი ამომივიდა, ნახე როგორი გასაღებით. ნახო, ნახეთ, ესეთი გასაღებია და ესეთი კლიტია. მე კიდე შენი ფიგურა ამომივიდა. ამას უყურე? რომელსაც ძალიან გემრიელი სუნი აქვს. კლიტის თავიანი კაცი ამომივიდა. მეგონა ტრიალებდა, მაგრამ მგონი არ ტრიალებს. მე ფოსფორი ამომივიდა. აუ, შენ უკეთესი რაღაც ამოგივიდა. ნუ სათამაშოსი რა გითხრათ. გადავიდეთ შემდეგზე. აბა ნახოთ. ეხლა არის ესეთი ოზმო. ნახოთ რა იქნება. თურქული არის ეს. თურქულია, შოკოლადები უნდა შევჭამო. არ მახსოვს ბავშვობაში რაღაც არ მომეწონა, ცუდი სათამაშო ამომივიდა. და აი ეს რა. კაი სუნი აქვს. აუ, ღადაო, რა საყვარელია. ძალიან საყვარელია. აბა გავხსნათ. ჯანდაბა. დავამტვრიე ყველაფერი. გავსინჯოთ აბა. კაი აქვს შოკოლადი. ესეთი ყვითელი კვერცხია შიგნით. ვაიმე რა საყვარელი რაღაცა ამომივიდა. მგონი მეც ბავშვობაში ვბრუნდები. მე ზღვის სტილის რაღაცა ამომივიდა. ავაწყოთ აბა. აუ რა მაგარი ტიპი არის. ნინი ამას უყურე რა ამომივიდა. შენ ჯერ ჩემი არ გინახავს. აა მერე შეგიძლია ტანები შეცვალო ამ ფიგურების და სხვადასხვა ტანები დაუმატო რა. შენ რატო ამოგდის უფრო კაი? ზღვის ცხენი ამომივიდა ხალხო მე. მერე დაგვიწერეთ ნინის უფრო კაი რაღაცები ამოვა თუ მე? მე ისეთი ამომივიდა ხალხო. შენ, ხო, შენ. თამაშებს ხშირად თამაშობ და ფულის დაზოგვა გინდა? მაშინ ძალიან მაგარი სიახლე მაქვს და მინდა გაგიზიარო. ვინც ჯერ კიდევ არ იცით, Silk Bank-ს აქვს სპეციალური ქარდი გეიმერებისთვის, რომლის სახელიც არის Play Card-ი. საინტერესო ჩხერს, არა? Play Card-ით უკვე შეგიძლიათ PlayStation-ზე თამაშების ყიდვა ბევრად გაიმარტივოთ და 5%-იანი კეშბექიც მიიღოთ დამატებით. მაგალითად, თუ თამაში ღირს 10 დოლარი, უკან დაგერიცხება 50 ცენტის ლოიალურობის ქულები, რომლებიც შეგიძლია შემდეგ ლარებში გადაცვალო. ამისათვის კი PlayStation Store-ში უნდა მიუთითოთ გადახდის მეთოდში Apple Pay და შემდეგ უკვე გადაიხადოთ Play ბარათით. უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ შეთავაზება აქტიურია მხოლოდ PlayStation-ის ამერიკულ რეგიონზე. აქამდე საჭირო იყო გეყიდათ ციფრული gift ბარათი და შემდეგ ბალანსი შეგევსო Sony-ზე, რაც ძალიან არასასიამოვნო და მოუხერხებელი პროცესი იყო, რადგან თუ 10 დოლარის gift cards იყიდი და თამაში ღირდა 6 დოლარი, ბალანსზე გრჩებოდა გამოუყენებელი თანხა, ხოლო Silk Bank-ის Play ბარათით ეს პრობლემა აღარ გექნებათ და დამიჯერეთ არ ინანებთ. შეიძინე Play card-ის ბარათი და გახადე შენი გეიმინგის გამოცდილება საუკეთესო. გადავედით შემდეგზე, აბა. მე ამათი შოკოლადი რომ მევასება, ესე გამოიყურება. გავხსნათ და ვნახოთ რა არის შიგნით. ო, იმედი მაქვს ის ცხოველი ამომივა, რეებიც არ მქონდა. ამის შოკოლადი ბოლომდე უნდა შევჭამო, მე არ მაინტერესებს. ოპა! ამათ აქვს იდეალური შოკოლადი. ნინი არის ამ ქინდერის ფანი. ბევრი ცხოველი აქვს და ახლა ვნახოთ თუ იგივეები ამოგივა. იმედია სხვა. პინგვინი და ლომი, პინგვინი და ლომი. ეს მგონი არ გაქვს. ნახე რა ამოგივიდა. ვაიმე! ბეჰემოტი ამოვიდა ჩემი მხრიდან. ესეთი ბეჰემოტია და პირსაც ხურავს. და ასევე შეგიძლიათ თამაშებში გააცოცხლოთ ეს ცხოველები. აუ, კი, ძალიან საყვარელია ეს. შეინახე და მერე გააცოცხლე თამაში. რა ვიცი, ძალიან საყვარელია. შემდეგი Kinder Joy! მიყვარს ქინდერი. ესენი გადავდე, არ შევჭამოთ ესენი. აუ, ამას ესენი რო აქვს ძალიან მიყვარს. კიდე უნდა ჭამო? ამის შოკოლადი. არა, არა, მერე შევჭამ. დავაყუმბარებ. ნახოთ რა ამოვა. ჩემთან მგონი ძალიან ბანძი რაღაც დევს. უკვე ვხედავ. აუ, არა, არ მქონია ეს. ნინი. მაგრამ მარიო არ არის. მარიო! ბოლომდე მარიო არ არის. მაგრამ ბოლომდე მარიო არ არის. აი მეგობრებო, შეგიძლიათ დაასკანეროთ და თამაში გააცოცხლოთ. ნინი არ იწერს და. ესეც მეორე. შემდეგი და ნელ-ნელა თანდათან უფრო დიდებზე გადავდივართ. Minecraft-ის კვერცხები ვიპოვეთ და იმედი მაქვს Minecraft-ის რაღაცები რომ მოშიგნით. Minecraft-ის რო დავინახე, ისე გამისწორდა. ძალიან გამიხარდა. ვეძებდი რაღაცებს ახლებს და უცებ ეს დავინახე. რამდენ ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო? ეს ვიდეო ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე და მეორე ნაწილიც გამოვა. ჩემი გაწეწვა გინახა? კი. <laughs> ზოგს ისეთი ფასები ქონდა, რავი. 22 და ხალხ ზოგი. ოპა, აბა ვნახოთ რა არის ერთი შიგნით. შენ უფრო მძიმე აიღე? კანფეტები ამოვიდა, ესეთი. და ოი, მე Minecraft-ის რაღაცები ამოდის? კრიპერი. ნახეთ როგორი კრიპერი ამოვიდა. ცოტა დეფორმაცია აქვს, მაგრამ ამას პასტაზე გავაკეთებთ, რა ლამაზია. ფანქრისთვის არის ეს ფანქარზე გასაკეთებელი. აი ესეთი რაღაცეები ამოდის კიდევ. აუ, ეს მომეწონა. მეც ძალიან მომეწონა პასტაზე გავაკეთებ ამას პირდაპირ. ეს რაღაც მულტფილმი არის. არ მაქვს ნაკვირვები, მაგრამ ნახოთ რა იქნება. ჩემი დრაკონის არის. ნინი, აქ ერთი სუსტი წერტილი აქვს, შეგიძლია გახსნა, რო არ ჩაგბიჩო. ეს უფრო დიდი კვერცხებია უკვე. ცოტა მძიმეა. ვაიმე, ეს რა? პატარა დრაკონი ამოვიდა საყვარელი ფრთებით. ამა შენ დას მივცემ. ხალხო კროქსებზე გასაკეთებელი ამოვიდა ესეთი საყვარელი. ჩემ ძას კროქსები ისე აქვს გაფორმებული ყველაფერზე და მე ნახე რა ამომივიდა. აი ესეთი რაღაცა ამომივიდა დრაკონი, ესეთი. მარმელადი. შემდეგი ერთი შენ, ერთი მე. ისევ მე მულტფილმი მაქვს, გიორგისაც მულტფილმი აქვს, ამ მულტფილმს ბავშვობაში ვუყურებდი, სახელი გამომწვე. ნახოთ რა არის შემდეგი. ოპა! ისევ მარმელადები ბევრი და ისევ კროქსების ამომივიდა. კროქსების, აა შენ ფანქარი. მე ფანქრის ისევ. ესეთი ფისუნია. მე ესეთი დასწევებელი ამომივიდა. რა ლამაზია. კი, ძალიან საყვარელია. რა ბედნიერი არის, ესეთი ბედნიერი კაი ხანი არ მინახავს. კაი, შემდეგი უკვე ქართულ ბრენდს ხსნით. ეს ესე უნდა ჩაარჭო, ხო, თითები? ხო, თორცები კი. წავიდა. აუ, რა მაგარი რაღაცა დევს, ბიჭო, ამას უყურე. ამას უყურეთ. მოიცა? ნახე რა კაცი არის, რა ძმა არის. მე ფიფქიიდან ამომივიდა ესეთი ჯუჯა, რომელიც ძალიან ლამაზია. ბუშტიც? ამას წავიღებ სახლში. ბუშტს კვერცხები აწერია ზედ. და დავით მეოთხე ამომივიდა. აა, ჩემთანაც არის ესეთი რაღაცები. მაგნიტებიც ამოდიოდა, მგონი დიდებში, ხო უკვე? გიორგი მერვე ამომივიდა მე. უცნაურია გიორგი რომ ამომიგივიდა, მას დამავითე მოდი. სწორიაც ცდის, არასწორიაც ცდის. შემდეგ ვიხსნით ისევ ქართული ბრენდი Kids Box Girl და ბიჭი. ეს სულ აინტერესებდა ნინის რა ამოდისო ნეტაო შიგნითო, ჯერ არ უყიდია და გასახსნელიც საიდანაა მე ვერ ვპოულობ ბავშვმა რანაირად დაიპოზა. აა ხო, მაგრამ ეს როგორ უნდა აფხრი, უნდა გახიო ალბათ. ვაიმე. არა, კაი რაღაცები ამოვიდა. კაი რაღაცებია. ვის თუთი ყუის ქვია ზოიკო, ჩემი გამომწერებიდან დამიწერეთ. მე ამომივიდა ესეთი საქართველოს ბურთი. კაი. შენ რამდენი რამ გაქვს? ესეთი თვითმფრინავი. ჩუპაჩუპსიც ხალხო, ბუშტიც. ამ ერთს ბავშვობაში ვყიდულობდი ხოლმე. დანლევასებოდა ეს ჩუპაჩუპსები. საქართველოს ბრასლეტია მგონი ეს. მოიცა მერე ჩავიხედავ. აა ეს ხელზე გასაკეთებელია. აი ესეთი ბრელოკი ამივიდა ხალხო. ესეც ხელზე გავიკეთე. და დედპულს ხედავ შიგნით სტიკერებია, დედპული, სპაიდერმენი, სტიკერია. ჰალკი, აუ, რატო? მაცივარზე მისაწებებელი. მე რატო არ მაქვს ამდენი? ქართულ ბრენდს მიმართავ. ეს არ არის სწორი დისკრიმინაცია. ამას ჩემ მაცივარზე მივაკრავ. ო, შემდეგიც უკვე DC-ს უკავშირდება. ჩემ პიპიას უკავშირდება. ნინის ეს უნდოდა, მაგრამ ფიჭია რა ხარ გენაცვალე. და ავირჩიე პიპიშკა, რასაც ბავშვობაში ვთამაშობდი და კოლექციაში ვხედავ საკმაოდ ბევრს და ხო, რამე კაი იყავი რა. ნინი, ნახე რა შეგვიძლია აქ. კაი. და რაღაცა სუპერმენია უეჭველი. ერთი წამი ახლა არ გავგიჟდებ. არა, ბეტმენია ნახე. ბეტმენია მოგივიდა. რა მაგარია, მეღადავები? ბიჭო. ეს ერთი ცალი იყო დარჩენილი მაღაზიაში. მარმელადი იყო კიდე. რა სიცოხი გიო! აშკო. და ნახეთ რა მაგარი ფიგურები ამოდის კიდევ. ეხლა მე გავხსნა და ნახეთ რომ არ მანქანა ამომივა. აუ, ეს ძალიან დამეღოს. ვაფშე ყველა მინდა აქედან. ეს ფიგურა ჩემს თაროზე მოხდება. თან ძალიან მაგარი ხარისხია რა. ჩემი Hot Wheels-ის მანქანა. არა, აშკარად ჩემი ჯობდა რა. შენი ჯობდა. მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნა Instagram-ები ამოვარდება, დაგვაფოლოვეთ Instagram-ზე, რადგან იქაც ვდებთ ხოლმე კონტენტს და თუ ჩვენი პირადი ცხოვრებაც გაინტერესებთ, იქაც იდება ხოლმე რაღაცეები მე და ნინიზე, ასე რომ გამოგვყვევით ორივეს. ოპა! მოკლა. შემდეგი გვაქვს Toy Box-ის დიდი ბოქსები, ოღონდ არ ვიცი ვისი რა არის და მე ყვითელს გავხსნი, გიორგი მწვანეს. არა და მგონი ყვითელი უფრო მძიმე იყო. შენი. არა. გამიყვეს. აუ, ყველაფერი გადმოყარა. გამეხსნა. ადეკვატურად გავხსნა, ნუ ჩქარობ, ნუ ჩქარობ, ყველაფერს გახსნი. ოპა! ლეგოს ფიგურებს ხედავ. ნაკლეიკაც გვაქვს ტატუსი, კევი გვაქვს. ლეგოს ასაწყობ ფიგურებია. აუ რა, მე რა მაქვს? მე დინოზავრები მაქვს. პლასტენილი? რა კაია. ვა, ეს მაგარია. ანა მარიასთან მიდის ეს პლასტელინები. აი ესეთი რაღაცა არის. არ მაქვს. კევი და რაღაცა ხო. საღეჭი რეზინი. რაღაცა ენი ამომივიდა, ალბათ რაღაცა უნდა აწყო რა სიტყვა. კი არ უნდა აწყო პლასტელინისთვის არის. აა, პლასტელინისთვის არის. ხო, ფაში და ენი. ნახე მე რა მოგივიდა, რა დამთხევები ახლა. დინოზავრები ამოვიდა, მგონი დინოზავრის კვერცხი გავხსინე. და რაღაცა სტიკერი კევებში რო ამოდის რა. რა ავაწყო ახლა ვფიქრ. კაროჩე, ამით მაგრა გაერთობდი რა. მეც მაგრა ვერთობ. ორი ცალი დინოზავრი ამოგივიდა? კი. ძალიან მაგარია. აუ, კიდე რამდენი დაგვრჩა მეგობრებო და ჯერ წინ არის ყველაფერი, დიდი რაღაცეები მოდის, ასე რომ დარჩით ბოლომდე. შემდეგი არის Ladybug-ის ესეთი კვერცხი, კვერცხის არა გული. ეს რა რთული გასახსნელია. ბავშვი მოსწონე. აუ! აი, მე ღმერთო ჩემ. კანფეტები ამომივიდა, მგონი Coca-Cola-ის და ოპა! გულსაკიდია. შენი რომელია? ერთი და იგივე ამოვიდა. დადაო. აი, ერთს მე ჩამოვიკიდებ, ერთს შენ ჩამოვიკიდებ. კაი, ხსნები. ნუ ეს დიდად არ მე Ladybug-ი მინდოდა, მელია რო არის რაღაცნაირი. აბა, და Toy-Box-ის დიდი ბოქსები უკვე, დიდი ეს ბიჭის არის, ხო? კი. აი, შეფუთო, კაია, მაგრამ ესეთი რთულების არ იყოს. რაღაც ფაზლივით არის. აი ეს ზევიდან უნდა მოხსნა. მივხვდი ბოლოს. აა, სხვადასხვა რაღაცეები დევს, ნახე. ოთხი სიურპრიზია. რა მაგარია, ეს ძალიან დამევასა. კაი, გახსნამ თითო-თითო აბა. პირველი. პლასტელინა ამოვიდა მე და აი ესეთი ვარსკვლავი. პირველივე სათამაშო გავხსენი მე. აა, აქვე დავალაგოთ აბა რამდენი რაღაც იქნება. ისევ დინოზავრები ამომივიდა, ოღონდ ყვითელი. შენ რაც გქონდა. ბავშვობა გამახსენდა გეფიცებ. ისევ ესეთი დინოზავრი, წეღან რო ამოვიდა. ისევ პლასტელინი ამოვიდა? აა, არა, უკვე სიურპრიზი ამოვიდა. ოღონდ ვერ ხვდები რა არის. ჟელი ამომივიდა. ვაიმე, მგონი უჩვაა. თუ რა არის ეს? პლასტენილი, პეპელას ფორმით. აი ესეთი მოსარწყავი ამომივიდა. ისევ პლასტენილი, სტიკერი და ისევ ესეთი რაღაცა. მეც მინდა ეგეთი რაღაც. აუ, ეს მომეწონა, ოთხი გასახსნელი რო ქონდა, სვამუღამი აქვს ვაფშე რა. და ბოლოში ისევ პლასტელინი გვაქვს და ჩემთან ნახე. ამით რა უნდა მორწყა გულ? აუ, ეს რა უცნაური რაღაცაა, მეშინია. შემდეგ გადავედით უკვე დიდ პირამიდებზე. ეს გოგოსია, მე ბიჭის მომეცი. ჩემი რა მძიმეა. ხო, ისევ გავხსნათ ისე წკაპის ხმარებას. 3 2 1. აუ, დიდი პირამიდები ძალიან მიყვარს. პირველი, ქენდი, მირიანა მეოთხე ამომივიდა, ქართლის მეფე. მე ამომივიდა ნინი. ნინი აუ, რა საყვარელია. ძალიან საყვარელია. ნინი ამომივიდა. აუ, სვანეთის მაგნიტი მქონდა, სხვა მინდოდა. ჩემი სათამაშო არის ნინი, სულ გაგიждები. ეს ნახე, ძალიან საყვარელია შენი. მაგრამ ეს რა არის? ეს რა მაგარი რაღაცაა. და სამცხე ჯავახეთი. ფეხებზე უმაგდება. აი ესე ბურთი უნდა ჩადო და სამი ბურთი მოყვება. ეს ბურთები ძალიან მომწონს. თავზეც რაღაცა აქვს დაჟე. კი, ნახე უკნიდან ჩემი ხედი ხო? ხო. და პატარა ჯანდაკ. აი ეხლა მომეწონა ეს სიურპრიზი, ძალიან კაი იყო. აა, შეგიძლია მოხადო ეს ქუდიც და ყველაფერი რა. ამათი სათამაშოები მართლა ტოპ რა. აი ერთადერთი შეიძლება ბრენდი იყოს, რომელიც ძალიან მიყვარს ქართულებისგან. ეს აქ მინდა იდოს. შემდეგ გადავდივართ გულის კვერცხებზე. გულის კვერცხებიც მიყვარს, გვიჯდები. ოუ, რა მაგარი რაღაცაა, ხატაო. ეს რა არის, ხალხო? ხატავ ნახე. აუ, ეს პატარა თანოსია თუ რა არის ეს? ქამელეონი ამოვიდა მაგნიტი. თანოსის ბავშვია? თანოსის ბავშვს გავს. ხალხო ნახეთ, მე არ დავწერე ესე და რა მაგარია! ეს ნახე რა ტიპია. ჩემიც ძალიან მაგარი რაღაცა სერიოზულია იმენა. ვაიმე, ბოდიში. აუ, ესეც მქონდა. დაპირდება. და ამოვიდა კიდე ქენდი. ეს ჩემი არის. ოქინ ახალი სახლები იყო ესეთი, ვიყიდეთ ბათუმში შეგვხვდა მაღაზიაში. ნახოთ რა იქნება. ჩემი ცუ გრინოა აქ, ცუ განხატია. საიდან უნდა გავხსნა, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ზევიდანვე უნდა. ფრუიტ სნექი. ვა, ეს საინტერესოა. მინდოდა ყიდვა. აი ამასაც მე მაძლევ, ეს ვიყიდე და გამისკდა. ვიღებ უკან. და ამას უყურე. მე ისევ არაფერი არ მაქვს და ამას მაშველი ცუგაროა, აი გამომივიდა. ხო, აი ესეც სნექი და მეხანძრე. ლაპკა ამოვიდა მე. დაჟე გავხსნი, შენს გახსენიც რა კაია. ამხელა ღირი და 10 ლარი აქვს და ეს იგივე ფასი ღირს რა მოკლედ. აუ რა სასიამოვნო რაღაცაა. აი მე ძალიან და ორივე მწვანე რო არის. ეს სნექებიც მაინტერესებს. გავხსნათ აბა ერთი. რა სნექებია ერთი ვნახოთ. ყლაპია ბიჭო? მგონი. ქართული ყლაპი. კაია. ეს მომეწონა. დაგვრჩა ორი უზარმაზარი ყუთი. და ვიწყებთ აბა. და უკვე ვგრძნობ 10,000 ლაიქზე როგორ ვართ. მინი კუბები არ ვიცი როგორი არის, ახალია შემოსული და ნახოთ როგორი რაღაცა იქნება. აბა ვნახოთ რა დევს შიგნით. ოპა, ვხედავ ბევრი რამე დევს. ჩემთან რაღაც შოკოლადი, მინი კუბი. გავხსნათ აბა გავცინჯოთ ერთი რა არის. რა არის? ამას უყურე. პატარა სენდვიჩი არის. მარწვისაა, ძალიან კაი სუნი. გასინჯავ? კაია. მამინჭი. ნატა უგემური არ არის. 120 ზღები. ესეთი სტიკერი ამოვიდა, ასევე ბუშტი. ჩემთან ესეთი სტიკერია ნახე. მინი, შუ გავაფრენ. პასტა. პასტა? სხვადასხვა ემოჯი ამივიდა ხალხო. კატის ემოჯი ამივიდა. სხვადასხვა ფერებად წერს. როცა გიორგი რამეს ყიდულობს. ვარდისფერი, მწვანე, ლურჯი და ნაცრისფერი. ძალიან მაგარია. ბუშტიც. მაგნიტი ამომივიდა ბ, ბაყაყი. მე კიდე ბრასლეტი ამომივიდა. ამას უყურე. კუბში ხო უნდა იყო და ყველას კუბიკი. ჩემთან რატო არის და კუბიკი ამიხსენი. პატარა რუბიკ კუბიკია, ასაწყობი. აუ, ეს ძალიან ამევასავს, შო, ეს ჩემი არის. ეს ყუთიც ძალიან მომეწონა რა, ძალიან კაი რაღაცები იყო. შენ რა სიტყვა? კაი რაღაცები იყო, კი. ყველაზე დიდ იმედებს ამაზე ვამყარებ. დიდი კოშკები ბიჭებისთვის და გოგოებისთვის. ჩემი ბევრად მძიმეა თუ არა? ყოველთვის შენი ბევრად. აბა ნახე. კი. ყოველთვის. არა, სხვათა შორის შენიც ძალიან მძიმეა. რავი, ეს ღირდა ყველაზე ძვირი და რა თქმა უნდა ყველაზე კარგ რაღაცებს ველოდები შიგნით. იმედია ყველა ძალიან გაგვიხარდება რა. მე ქვევიდანვე გავხსენი. ამას უყურე! მთელი დიდი მანქანა ამოვიდა. რა ხარისხია, მე ხადავები? აა, ნახეთ, ან კვადრო არის. ნაცრა ამივიდა ბიჭო. წავაჩართე. ჩემი კაი ღადაო? იმენა შენ აღარ. და ეს მე ვარ. ხო. ნა კაბელიც მოყვება. აა, დაჟე ისა აქვს, ნახე. ნახე. ვაიმე. და აფხაზეთი ამოვიდა ხალხო. კიდე არის მაგნიტები. მე რა ბილეთი. ბილეთი აჭარაში? რა? მოიცა, რამე გათამაშება? და მოვიგე? ალბათ. რა? მე არა მაქვს ეგეთი რა. აფხაზეთში ტური მოვიგე? რა აფხაზეთი, აჭარა გოგო. აჭარაში? ღადაო? არა. მე ამ ამოვიდა მურის ციხე რაჭა ლეჩხუმი. ხალხო ბილეთი მაქვს. მოდი დავასკანეროთ, არ მაინტერესებს. დავასკანეროთ. მოიცა, ახლა თუ რამე გათამაშებაა და ჩვენ ტური მოვიგეთ, ყველაზე ბედნიერი ვიქნები ვაფშე. და კიდე კანფეტები ამოვიდა, მაგრამ ვის რაში ადარდებს კანფეტები, მალე შევიდეს აქ. მგონი ბილეთი მოვიგეთ ხალხო. აუ მეგობრებო, რა ბედნიერები ვიყავით და ახლა დავასკანერეთ და თურმე 13 ეპიზოდი ყოფილა, ყოველი ერთი QR კოდი ერთ ეპიზოდს ანახებს და 13-ვეს რო შეაგროვებ, რაღაცა პრიზს იგებ რა, ალბათ მოგზაურობა იქნება. ბათუმი ამოგვივიდა, ბათუმში ვართ და ბათუმი ამოვიდა. მოკლედ ეს მანქანა ძალიან მომეწონა რა. მე კიდე ეს მანქანა მომეწონა. შოკოლადები ნახეთ და დამტენი მოყვება ანუ. გავაცილოთ პატარა ნინი. კარგად, კარგად. მეც წამოყვები. მოკლედ ეს არის ყველაფერი რაც ამოგვივიდა. პლუს კანფეტები, შოკოლადები, რაღაცები აქ არის დაგროვებული. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღლაკი. მე და ნინი დაგვაფოლოვეთ Instagram-ზე და თუ კიდევ გინდათ ასეთი ანბოქსინგები, დაგვიწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ შემდეგი და აუცილებლად იქნება. მოდი ავიდეთ 10,000 ლაიქზე რა, ძალიან დიდი თხოვნა. რადგან მართლა იმსახურებს გონი ეს. კი. იმიტომ რომ ადამიანს ნატურა აუსრულებს ცხოვრების. და მეც რამეს იმსახურებ, ხა? მართალია ბოლოში მოგზაურობა ვერ მოიგო ბათუმში, მაგრამ მაინც ბათუმში ხარ ახლა, რა გინდა? ნუ ხო. არ უნდა იყო. მაინც გულში ჩარჩე. ხო, აბა რა, გაგვიხარდა და არაფერი არ აღმოჩნდა. მადლობა ვინც ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, ჩვენ კი უკვე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. გაკვეცეთ და აბა ჰეი, peace.